Brüsel'in ert-ertti süpermarketi Sakhurauze 60 მეტი სახეობის მცენარეა გაშენებული. Პროექტ ლაგუმს ევროკავშირი აფინანსებს. Კვლევები ცდილობენ გაარკვიონ რამდენად შესაბამისია მცენარეებისთვის ურბანული გარემო. Ჩვენ ვაკვირდებით კვლევის აგრონომიულ მხარეს. Ასევე შევისწავლით რამდენად მულტიფუნქციურია მსგავსი პროექტები. Წარმოება ნამდვილად არის. Პროექტში ასევე გათვალისწინებულია ტრეინინგები და სოციალური ღონისძიებები. Მარტიდან დღემდე სახურავზე 2 ტონამდე ხილი და ბოსტნეული მოიყვანეს. Პროექტის მიზანია ადგილობრივებმა მეტი შეიტყონ მცენარეების შესახებ და პროცესში ჩაერთონ. განსაკუთრებით ისინი, ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება. We started to use it also with a social purpose. ჩვენ ეს პროექტი სოციალური მიზნით დავიწყეთ. Refresh-ი ერთ-ერთი რესტორანია, რომელიც სახურავზე მოყვანილ პროდუქციას იყენებს. ჩვენ ასევე ბოსტნეულ სოციალურად დაუცველ ადამიანებსაც უნაწილებთ. ექსპერიმენტული ფაზა 2-დან 3 წლამდე გრძელდება. Თუ კი პროექტი წარმატებით განხორციელდება, ამ მეთოდის გამოყენება ევროპის სხვა სახურავებზეც იქნება შესაძლებელი. სახურავის ბაღზე მუშაობა მხოლოდ ახლა დაიწყო და ორგანიზატორებს უკვე უამრავი იდეა. მაგალითად, მათ სურთის სითბო, რომელიც სუპერმარკეტიდან გამოდის, სათბურში გამოიყენონ. Magyar Ádám, Euronews, Brüsszel.